თბილისის ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის სოლისტი, საქართველოს სახალხო არტისტი, საქართველოს სახელმწიფო პრემიის ზაქარია ფალიაშვილის ზურაბ ანჩაფარიძის სახელობის პრემიების ლაურეატი, ღირსების ორდერის კავალერი, თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის პროფესორი თემურ გუგუშვილი, წელს 60 წლის ხდება, ნიჭიერი, გემოვნებიანი და მაღალი პროფესიონალიზმით გამორჩეული, ასიაფასებენ მას მეგობრები და კრიტიკოსები. დიდი მაესტროს ცხოვრების შესახებ რუსუდან შაიშმელაშვილი გიამბობთ. მე მიმაჩნია, რომ თემურელის ერთ-ერთი წამყვანი მომღერალი ახლა საუბრობ თეატრში და მე მაგას მინდა უსურვო, რომ სულ მუდამ ასეთი იყოს. არაშორმის ჟღერადობა აქვს. და ისე მიხარია ხოლმე თემური რომ ღერეს, მე ავხდები ხოლმე მივალცენ თემურისთან გადავკოსნე ხოლმე, რა კარგად ვღერი, რა კარგად. იმიტომ რომ მე მიხარია, რომ შეშენები კარგად ვღერიან. ჩემთვის არ იყო უცხო მუსიკა, რადგან მასთან მთელი ცხოვრება ვიყავი დაკავშირებული. სიმღერასთანაც მქონდა შეხება. თავიდანვე დიდი კონტაქტები მქონდა თეატრთან. დედას დავყავდი და უსმენდი საავტორო სპექტაკლებს. შემდეგ მუსიკალური განათლება მივიღე და ამ ყველაფერმა განაპირობა ჩემი მომავალი არჩევანი. დავით ანდღულაძე იყო კომისიის თავმჯდომარე დამთავრების დროს და ვკითხე რომ მეთქე, ჩემი მონაცემის კაცი თუ შეიძლება რომ რამე გამოუვიდეს. კლასიკურ სიმღერაში მეთქი და პაპანდოტიკო დიდი კაცი იყო და ხელები ჰქონდა ესე ძალიან დიდი თათი და მომითათუნა ესე ხელი და აღარ გამოჩნდა ჩემი სახე ესე რომ ამბობთ. ჩემთან მოდი ვიდეო მითხრა. ალბათ ეს მომენტი იყო რომ მისას გადავწყვიტე რომ დამეწყო სწავლა. მე მქონდა უდიდეს მუსიკოსებთან თანამშრომლობის ბედნიერება. ოდისეი დიმიტრიადი ისე არ გაგიშვებდა სცენაზე, რომ შენთან თავიდან ბოლომდე არ გაეშალაშინებინა ყველაფერი. იყო ძალიან ძიმე წლებიც, როცა შუქი და წყალი არ ჰქონდა, მაგრამ მე და ჩემი მეგობრები მაინც მღეროდით. ეს იყო თენგიზ მუშკუდიანი, რომელიც დღეს ჩემი უდიდესი მეგობარია, უფროსი ძმა არის, კოლეგა არის, მედე ამირანაშვილი, ცისენა ტატიშვილი. იგივე ლამარაჭყონია, თუნდაც მიხოთ იმსა, რომ პატარა პერიოდი იყო საქართველოში და მერე წავიდა და ასევე არ შემიძლია რომ არ თქვა, აი ძალიან უაღრესად კეთილშობილი ადამიანი შუშანია. ისეთ ცოტა მეშინია რომ ვინმე გამომრჩეს იმდო, რომ ეს ისეთი თავობა იყო, ვისაც ვიჯექით და უსმენდით. იმაც სიმღერაზე სწავლობდი და იმაც სიმღერაზე გავიზარდე. მე პირადად სხვა შეიძლება ესეც არ ფიქრობს, მაგრამ მე ესე ფიქრობ და მე ესე მგონია დღესაც კი, როდესაც ვზივარ და მათ საუბარს, მათ ძველ ჩანაწერს უსმენ, ხედავ რომ თურმე ის რა მაღალი დონის მომღერლები ყოფილან. თემურ გუგუშვილი მუსიკის მოყვარულებმა პირველად 70-იანი წლების ბოლოს გაიცნეს, როდესაც თბილისის კონსერვატორიის დამთავრების შემდეგ ნაცარქექიას როლში წარსდგა. მალე მას მოყვა ერთაოსის პარტია ოთარ თაქთაქიშვილის პირველ სიყვარულში. პირველი გამოჩენიდან ძალიან მალე ორი წლით გაემგზავრა ლასკალას თეატრში. ეს იყო 90-იანი წლები იყო, როდესაც მე სკალაში ვიღავი სტაჟირებაზე. ჩვენი ცხოვრება მაშინ ძალიან რთული იყო. მაშინ მე ოჯახი მყავდა, როდესაც ზრდიდი ორ ბავშვს და მყავდა მხოლოდ დედა. და იმ პერიოდში რომ მე სამე დარჩენილიყავი, ეს ჯერეთი არასოდეს არ მქონია მე დარჩენის იმდო, რომ მე აი ეს ჩემი ქვეყანა რამდენადაც არ უნდა იყოს სუსტი,
ყველას და ყველაფერს მირჩევნია. ზოგს ყველაფერი ადვილად მოსდის, ზოგს ყველაფერი შრომის შედეგად. მე იმ კატეგორიას ვეკუთვნი თავის საქმეს, რომ აკეთებენ ბოლომდე და ყოველთვის. ყველაზე დიდი, რასაც მე მივაღწია, არის ის, რომ შემიძლია ისეთი პარტიები ვიმღერო, რომლებსაც ჩემი სტილის ხმა არ უნდა მღეროდეს. ეს ყველაფერი არის დროის გამოცდილების დამსახურება. მისი ხმა თავიდანვე წარუშლელ შთაბეჭდილებას ტოვებს მსმენელზე. მას ახასიათებენ როგორც ვირტუოზ მომღერალს, რომელიც ფლობს როგორც ლირიკულ, ისე დრამატულ რეპერტუარს, დაწყებული სევილიელი დალაქიდან, დამთავრებული ვერდის რადამესით და ჯამბაზებით. მე პირადად არასოდეს არ მიფიქრა, რომ ეს მე ჯამბაზებს მომღერა, კანიოს მომღერა, იმიტომ რომ არამცოდნე უნდა იყო კაცი ეს სიტყვასვით, ვიხმარ. დრო იფიქრო, რომ შენ გააქვს ჯამბაზების სამღერი ხმა. არ არის ჩემთვის, მაგრამ რაღაც ალბათ ბუნებისგან, ღმერთისგან მონაცემი და საერთოდ სიმღერა ხმა არის ღმერთისგან მონაცემული. არავინ არ იცის, რომ მიწყებ სიმღერას ბოლომდე ჩავალ თუ არა. ერთადერთი არის. ვინც იცის ეს მაღალი ღმერთი, შეძლებ ბოლონ იმისლას თუ არა. თეატრში გადასვლამ უნდა დაედგას ჯამბაზები. და რატომღაც თემური ჩხეიძემ მოინდომა, რომ მე მემღერა. აი, ჩემი გაკვირვება იყო, რომ შეძლებ თუ ვერ შეძლებ. ეს პერიოდი უნდა დაედგას თეატრში და აი, როგორც პატარა ბავშვი, უცბად ჩაფიქრდა ამ ხელა მომღერალი და დაუსვა საკუთარ თავს კითხვა, რომ აი, ნუ თუ შეიძლება, რომ უკვე მე შევასრულო ეს პარტია და ნოტებით ხელში მივადექით ბატონ ნოდა რამდღულაძეს თავის, ასე ვთქვათ, პედაგოგს, ხო? და აი, დაეკითხა, მოასმენინა არია და მხოლოდ ამის შემდეგ, როდესაც დაართონება და მიიღო უფლება, რომ რა თქმა უნდა, შენ ეს უკვე უნდა შეძლო და აუცილებლად. ისიც ეს რამხელა მაგალითია, იცით, აი, ჩემთვის, რომ აი, რაღაცა საოცრება. კაცი, რომელიც იფიქრებს, რომ ამ ყველაფერი იცის, მისი ცხოვრება ცოტა რთული ხდება. ვფიქრობ, რომ ჩვენი ყოველი სპექტაკლი სწავლაა. ასე რომ არ ამგონი ამოწურული მქონდეს ვოკალური შესაძლებლობები.
მომხდარი. სეზონის გახსნის დღე იყო და ისი გადიოდა კულისებში საგრიმეროში ავედი ბატონ თემურთან და მე ვარ მეთქი თქვენთან განაწილებული თქვენი ახალი სტუდენტი და მე მგონი კვირა დღე იყო თუ არ ვცდები და ხვალო ორ შაბათსო მოხვალო დრო დამინიშნა. მივედი და პირველი სიტყვებით მახსოვს ბატონი თემურის, ჩემთან მუშაობა არის ძალიან ძნელიო. იმიტომ რომ მე პირდაპირ ვამბობ ყოველთვის იმას, რასაც ფიქრობო. გარკული პასაჟი ან რაღაც ფრაზა ის შეიძლება გაჩვენოს, რომ დაიბნე და ვერც გააკეთო, მაგრამ ვერ დრო რო გადის, როცა დაწყმდები ის ყველაფერი. რა თქმა უნდა, რჩება გონებაში და სცენაზე როცა გამოდივართ, ვცდილობ ყოველ შემთხვევაში გავაკეთოთ ის, რასაც მაესტრო გთხოვს. მეძახით მაესტროს. უბედნიერესი ადამიანი ვარ, რომ გადავედი მაესტროს კლასში. და უდიდესი გამოცდილებაა ეს პირადად ჩემთვის. 35 წელი საოპერო სცენაზე ბევრიც არის და ცოტაც. თუ გადავხედავთ ნამღერი სპექტაკლების რაოდენობას, საკმაოდ ბევრია. მაგრამ ისე უცებ გავიდა ეს წლები, რომ გონია ყველაფერი 3-4 წლის წინათ იყო. დიდი და რთული ცხოვრება განვლე. ერთს ვაკეთებ იმას, რომ ვიცი, რომ აი ამის იქეთ არ გამიხედია. ამ სპეციალობის იქეთ. მიუხედავად იმისა, რომ მე სხვა სპეციალობა მაქვს. ძალიან ბევრი ყოფილა ჩემ ცხოვრებაში კრიტიკული მომენტი, რომ აი დღეს მორჩა უკვე სიმღერას თავენა დავანე, მაგრამ მეორე დღეს ხვალ ისევ ხელახლა დამეწყე. რთული და ლამაზი შემოქმედებით იქით მიემართება ქართული სასიმღერო ტრადიციების ღირსეული გამგრძელებელი, აღიარებული შემოქმედი, მუსიკის ერთგული მსახური თემურ გოგუშვილი, კაცი, რომელიც საკუთარ ღირსეულ კვალს ტოვებს ქართული საშემსრულებლო ხელოვნების განვითარებაში.